მოგესალმებით, რატომ გახშირდა ქვეყანაში სიძულვილის მოტივით ჩადენილი დანაშაულები? Ამ დღეებში სოციალურ ქსელში უმცირესობების წინააღმდეგ მორიგი კამპანია ვიხილეთ. ქართველობას გვარცმევენ, რამე მოვიფიქროთ, თორემ წაგვლეკავენ. გამოფხიზდეთ ქართველებო და მიუჩინოთ ყველას თავისი ადგილი. Ეს და კიდევ უფრო რადიკალური მოწოდებები გაისმა სოციალურ ქსელში. Რამდენიმე დღის წინ ქვეყანამ ევროპასთან უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა მიიღო და სწორედ ამ დღეებში გავხდით ამ ახალი აგრესიული კამპანიის მომსწრე. Გუშინ კი კიდევ ერთხელ ატყდა ამბავი ტრანსგენდერთა სკვერის თაობაზე, რომელზეც განაცხადი შევიდა თბილისის საკრებულოში. Ეს არის რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. Საკუთარ ანგარიშში ქვეყნის სახალხო დამცველი საგამოძიებო ორგანოების არასათანადო რეაგირებაზე საუბრობს. Ომბუდსმენის 2016 წლის ანგარიშში ნათქვამია, რომ განსაკუთრებით მძიმეა LGBT პირთა უფლებრივი მდგომარეობა. Არსებული ჰომოფობიური და ტრანსფობიური განწყობების საპასუხოდ სახელმწიფოს მიერ მათი უფლებრივი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად გადადგმული ნაბიჯები კვლავ მინიმალურია და ფორმალურ ხასიათს ატარებს. Აქვს თუ არა ადგილი სამართალდამცავ ორგანოებში LGBT თემის დისკრიმინაცია, შერჩევითი მართლმსაჯულება, დაზარალებული უმცირესობები და სახალხო დამცველის რეკომენდაციები? სამწუხაროდ, უმეტეს შემთხვევაში გამოძიების პროცესში არ ხდება სავარაუდო სიძულვილის მოტივზე მსჯელობა და ბუნდოვანი რჩება, თუ რა სახის საგამოძიებო მოქმედებები განხორციელდა ასეთი მოტივის გამოვლენის მიზნით. ასე გამოეხმაურა უჩან ანუაშვილი ერთ-ერთ ტრანსგენდერ ქალზე თავდასხმის ფაქტს. მას მრავლობითი დაზიანებები ხელის არეში ჰქონდა მიყენებული და სახის ძვლებიც კი დაუმტრიეს. ქვეყანაში, რომელმაც არც თუ დიდი ხნის წინ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღო უმცირესობის წარმომადგენლებს საკუთარი იდენტობის დასაცავად ღონისძიების გამართვის შესაძლებლობას არ აძლევენ. ამ დღეებში სოციალურ ქსელში ძალადობრივი მოწოდებები გამოჩნდა. ეს არის საქართველოს და ქართველი ერის სირცხვილი. ადამიანები უნდა მივიღოთ ისეთები, როგორებიც ისინი არიან და არა ისეთები, როგორიც ჩვენ გვინდა. თავარია, რომ მათ თვითონ უმცირესობებმა თავიანთი ცხოვრების პროპაგანდით უმრავლესობის უფლებების შებღალვა არ მოინდომათ. საზოგადოება ვიზა ლიბერალიზაციაზე იმობს, საზოგადოების ერთი ჯგუფი კი კვლავ უმცირესობებზე მორიგ გამარჯვებას. რა ისწავლა ქვეყანამ 2013 წლის 17 მაისიდან საზოგადოების ყველაზე დაუცველ ფენასთან ფიზიკურად დაპირისპირებული ერი და ფერი? რამდენიმე დღის წინ თბილისში საერთო საცხოვრებელში თავს დაესხნენ ორ ტრანსგენდერ ქალს. ერთ-ერთი მათგანი არასრულწლოვანია. და სააგინებდნენ, ძალიან ცუდად ექცეოდნენ, თავში არტყლენ და აფუთხებდნენ. ყველაზე ცუდი იყო ის, რომ ამ ყველაფერს უყურებდა უშუალოდ ხალხი და მათ არანაირი რეაქცია არ ჰქონდათ. და მე მქონდა მოკლით რა, თუ მას რა დავამყარებდი სექსუალურ კავშირს. ბევრად უფრო დიდი მორალური ზიანი მივიღო იგივე პოლიციის განყოფილებაში. თბილისი არ არის ამსტერდამის ციტადელი შუქების კვარტალი. რატომ დევნიან, რატომ კლავენ, რატომ ამცირებენ განსხვავებული ორიენტაციის ადამიანებს? 24 წლის საბი ბერიანი, 22 წლის ბიანკა შიგუროვა, 34 წლის ზიზი შეხელაძე, ტრანსგენდერ ქალთა მკვლელობების ქრონიკა და საზოგადოების რეაქცია. დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე თემა, რომელიც ძირითადად ყვითელ ток-შოუებში შუქდება, სინამდვილეში კი პოლიტიკური და სოციალურია, მძიმე ისტორიებით და მძიმე ადამიანური ტრაგედიებით. აი ეს უმცირესობები კიდე ცდილობენ ცოდვის დაკანონებას. თქვა რომ გაყვეთოთ კამერით ერთ-ერთ რომელიმე ნების ტრანსგენდერ ადამიანს ნახავთ რამ ხელ აგრესიის წინაშე, თემა შეურაცხყოფა, ყოველი მეორე ზარი არის მუქარამა ტელეფონზე. განვითარებულ ქვეყნებში ტრანსგენდერთა უფლებების საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ. საქართველოში კი განსხვავებული ადამიანების ლინჩის წესით ჩაქოლვაზე საუბრობენ, რას ნიშნავს იყო განსხვავებული 21 საუკუნის საქართველოში და როგორ ერევა აგრესიული კამპანია და მოწოდებები უმცირესობების თავისუფლებას. არ დაგვიგეთ!
აქტივი დღეს ასეთი იქნება დაცულია თუ არა ქვეყანაში უმცირესობების უფლებები. ჩერთეთი ინტერაქტივში, რომელსაც უზრუნველყოფს კომპანია Global Cell, ირღვევა თუ არა სახელმწიფო უცხებებში უმცირესობების უფლებები. მის ტრანსგენდერი 2017 ამ სახელწოდებით უნდა გამართულიყო სილამაზის კონკურსი ტრანსგენდერთა ხილვადობის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად, თუმცა ღონისძიების საჯარო ჩატარება ორგანიზატორებმა ვერ გარისკეს. სოციალურ ქსელებში დაანონსებული კონტრაქციისა და ძალადობრივი მოწოდებების გამო ორგანიზატორებმა ღონისძიების გაუქმებაზე გააკეთეს საგანგებო განცხადება. ბოლო პერიოდში არაერთი ტრანსგენდერი ქალი გამოასალმეს სიცოცხლეს, როგორც უკვე ვთქვით. რამდენიმე დღის წინ თბილისში თავს დაესხნენ ორ ტრანსგენდერს, მათგან ერთ-ერთი არასრულწლოვანია. გამოძიება ძალადობის მუხლი დაიწყო, დაკითხეს საქმის მთავარი ფიგურანტები, თუმცა ამ დრომდე პასუხისგებაში არავინ მიუციათ. როგორია ყველაზე მეტად დაუცველი საზოგადოების რეაქცია და ცხოვრება, ყოველდღიური ბრძოლა ფიზიკური გადარჩენისა და საკუთარი იდენტობის დასაცავად? მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს, აუდიტორიას, ძალიან საინტერესო აუდიტორია ყავს. მაგიდასთან კი მოვიწევ ქალთა ინიციატივების მხარდამჭერთა ჯგუფის ხელმძღვანელი იურისტი ნათია გვინიაშვილი. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. იაგო ხვიჩია გირჩი, მივესალმები იაგოს. ასევე ჩვენი ერთ-ერთი სტუმარია ნინო ჭელიძე, ჟურნალისტი, რომელიც იყო ორგანიზატორი სწორედ იმ ღონისძიებისა, რომელიც, არ ვიცი ნინო როგორ დამთავრდა მისი ბედი, ასევე მინდა მოვიწვიო სტუდიაში სანდრო ბრეგაძე, რომელიც იყო აი ამ კამპანიის, შეიძლება ითქვას, სულისჩამდგმელი. მადლობა ბატონო სანდრო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი ახვლედიანი, ჩვენთან არის დემოკრატიული მოძრაობა. ასევე ექიმი ნინო კუზანოვა ნადირაძე, მე მას მივესალმები. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენთან არიან ასევე ტელეწამყვანი თამუნა მუსერიძე, ლიკა ჯალაღანი, არასამთავრობო ორგანიზაცია EMC, გიგა გელხვიძე, ჟურნალისტი, თეა ჩეჩელაშვილი, ჟურნალისტი, მამა ანთიმოზი, ალექსანდრე ფალავანდიშვილი, სტუდენტი, ასევე ნატალია მაჭარაშვილი, ის არის ტრანსგენდერი ქალი, რომელიც პირველი იქნება, ვისაც მე ამ სტუდიაში დაუსვავ კითხვას. მინდა ვთხოვო ჩვენ სტუმრებს, როგორც არას დროს, თემა არის ემოციების გამომწვევი, ერთგვარი ეროვნულ ემოციებს აღძრავს ხოლმე და მე, რაც წავიკითხე ამ დღეებში სოციალურ ქსელში, დაახლოებით წარმომიდგენია, რა სიმწვავის შეიძლება იყოს ჩვენი პოლემიკა. ამიტომ უმორჩილესად გთხოვთ, გამოთქვით თქვენი აზრი ოღონ ჩხუბის გარეშე. ძალიან გთხოვთ, მადლობა ყველას, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ, ნატალია, რა არის დღეს თქვენი სათქმელი? ანუ თემა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ამ თემამ როდესაც მე ანონსი დავდე ჩვენს Facebook გვერდზე, პირდაპირ მნიშვნელობით გინებები მოყვა კომენტარებში. ჩემი როგორც გააცემის ავტორის მისამართი და ზოგადად, თუმცა არა მხოლოდ ნეგატიური კომენტარები, რა საკვირველია. ეს ყველაფერი იმაზე მეტყველებს, რომ გარემო ძალიან მძიმეა ხო თქვენთვის. რა სიტყვით თქვენ? პირველ რიგში მოგესალმებით. მოგესალმებით. შარშან ჩატარდა 2016 წლის ტრანსგენდერი, რომელიც გახდა გამარჯვებული და წელს მინდოდა, რომ ყოფილიყო იგივე. 31 მარტი არის ტრანსგენდერთა ქალთა დღე და გადავწყვიტე, რომ ყოფილიყო გამართულიყო ისე ამ დღეს, რომელიც რამოდენიმე დღის უკან დამხვდნენ ამის გამო, ძალიან მცემეს, სახლში ჩამომივარდნენ, დამილეწეს ჯორჯელი. ყველაფერი ეს მოხდა რამდენიმე დღის წინ, ანუ ეს ჩვენთვის ცნობილი არ არის, ეს ამბავი? ანუ ეს მოხდა 27-ში. დიახ. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აღარ ყოფილიყო ეს ლამაზი კონკურსი. დიხრეს თქვენ, რომ აი ამიტომ მოხდა ეს შემოვარდნა, ამიტომ მოხდა თავდასხმა, რომ თქვენ გეგმავდით ამ საერთაშორისო დღის აღნიშვნას საქართველოს? თქვენ გაგესტომრებთ ისევი, სადაც არიან საბი, სადაც არიან საბი, ბიანკა. და ამიტომ ჩვენს გადავწყვიტეთ, რომ აღარ ყოფილიყო ესეთი ამე, ანუ ჰომოფობია, და ჩვენც დავთანხმდით, რომ ანუ გაგვეუქმებია ეს კონკურსი. ანუ იყო იმის საფრთხე, რომ დაუშვათ ფიზიკური ანგარიშწორება მომხდარიყო თქვენზე. თქვენ თუ გეკნებათ სურვილი იყავით ჩვენთან ერთად, მე მაქვს რამოდენიმე კითხვა კიდევ, რომელიც მინდა რომ თქვენ დაგისვათ. მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ აქ. მამა ანთიმოსთან მინდა გადავიდე. ეს ხომ არ არის იმის გამოძახლი, რომ აი ასეთ ყველაზე დაუცველ ფენას ამ ქვეყანაში შეიძლება კონდეს ასეთი შიშის განცდა, რაზეც ეხლა საუბრობდა ჩვენი სტუმარი და საერთოდ ღონისძიება ჩაიშალა, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ცუდი გამოცდილება ტაბურეტკებიანი მამაოებიდან დაწყებული და უშოთ იმ ყოლაფრი დამთავრებული, რაც 2013-17 მაისს ვიხილეთ ჩვენ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალბატონო ინგა, საზოგადოებას მივესალმები.
Mă dau iți scop. Ciudvete mai este acție, dan. Modi, trei dan dau iți scop, da, ciudvete mai este acție, am de iți scop. Arame mi dau, tocmai ciudvete mai este acție, dan. Mă dres, susta dres dilas nahe cadrebe. Vreau să vă câteb ciudvete mai este, da. Garu pe oar, da, mă ce am zărti am băgat. Hes, susta timi smere, ro, garu pe oar, vreau să vă câteb, hes, aris cadrebe, da. Mă mere am cadrebe, sca mă ocă, hneb, socialul, xerși, da, sus, hoara, mă s-va câteb, pericit. Nu, de tcoi șeid leba concret u adare, magra, me zoga da din mole, na zeu sau bro, romelic, ho, ciudmet mai sa nu rat, o gavi xene, ciudmet mai si. Ai dres, rod, sa-ți Natalia Maciara, și le hameter, și sau bro, si mazerom, sa și șemo mi oarne, da, mi introiesc o elaperi, da, me mucne, da, și meșin, da. Și gueșinda. Am tocmai da. Și mi-s gămut zahil. Sahanți po. Valdebolia da iți suas. Să ne holignobă. Vince uarda da. Vince da Ungria sahalia sau cine vrea să holignobă da. Sisul să amarti să cumva unda aici zrazde da iți eu. Nădam eu. Arne nări zâla două bismam creiara un magram. Mea are variante ai xla. Cumen. Vart martmai da bolii Cristiane pe. Cuvela cartveli. Titkmis ყველა ქართველი მონათლულია, შეიძლება ეკლესიურად არ ცხოვრობს, მაგრამ ყველა მონათლულია. მონათლული ადამიანი უკვე ითვლება ეკლესიის წევრად, სახელითა, მამისათა, ძისათა რო ინათლება ადამიანი დასულისა, უკვე ეკლესიის წევრია და ჩვენში გენეტიკურად ღრმად ქრისტიანები ვართ, აი ღრმად ქრისტიანი ენივართ. შეიძლება ადამიანი ტაძარში არ დადის, ეკლესიური არ არის, აი გინდა ჩემი მშობლები არ იყვნენ ეკლესიური, მაგრამ ორივე ღრმად შინაგანად ქრისტიანები იყვნენ. ანუ რას ამბობთ ამით? არ ვიცი, მონათულია თუ არა ყველა მათ შორის. Და რას ამბობთ იგივე ნატალია ამის და კითხვის დასმაც უხერხულია ხა ჩემთვის ეს მისი პირადი. ალბათონი და ღრმად ქრისტიანი ერივართ. Და ჩვენთან აი ცოდვის პროპაგანდა, ესე იგი ცოდვის ასე ვთქვა, ცოდვის დაკანონება არ გამოდის რა. ყველანაირად ცოდა მოგვიანებით, მამო, გავშალოთ. ადამიანებს არავინ არ ერჩის, არც ნუ არა იმ რუჩოში შედის თუ ყველა. კი ბატონო. ისე ალბათ აქ ბევრი არის განსხვავებული აზრის ადამიანი და ისინი ალბათ დაასვამენ მერე კითხვას, რომ დაუშვათ ადამიანის ცემა ადამიანზე თავდასხმა არის თუ არა იგივე ცოდვა. რომელზეც თქვენ საუბრობთ, მე მინდა ისევ დაუბრუნდე ნატალია მაჭარაშვილს. აი თქვენ როცა თქვით, რომ თავს შემომივარდნენ და მიმტრიეს ყველაფერი და მე მუკნენ, პოლიცია ცias მიმართეთ? არ მიმართე. ბატონ. იმიტომ რომ იყო ერთ-ერთი ნაცნობი ადამიანი. დიახ. ამის გამო არ მიმართე პოლიციას, მაგრამ მე ვაპირებ დღეიდან ამ წუთიდან რომ მათ პირადად შევიტანო სარჯელი ამის გამო. Da, pravs kiti da katebi, romelis damekhvaliben am sakmeshi. Da ratom ar mimartet mashinve politsias? Imitam ra viqavi ambobda rom unda daisajos tavdaskhma unda daisajos. Magra im momentshi viqavi aghelmepole. Am qavda gverchi arave. Dia. Da, imitam gadavtsqita ro jer metkva megobrabistvis metkva qvelastvis da velodeboti am gadatsemasats. Aha, da, nu am gadacemis meri apirebt tkoen rom sheitanot sarcheli politsiashe. Rogor fikrobt Lika, Lika Jaloghaniastan minda rom gadavide arasamtarobo organizatsia EMC. Ai apirebs adamiani rom sheitanos sarcheli dagvianebit, magram apirebs. Ra reagireba ekneba igive samartaldamtsav strukturas, imitom rom ai me shesavalshi ekhla tsavikitxe 2016 qlis angarishi da romelits ekotnis uchananuashvis, ano ik პრაქტიკულად საუბარია იმაზე, რომ არა დიდი აქტიურობა სამართალდამცოთა მხრიდან. თქვენ ეს თემები იცით. როგორ რეაქციას აძლევენ ხოლმე იმ სახელმწიფოში, რომელმაც ცოტა ხნის წინ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ მიიღო ანტიდისკრიმინაციული კანონი მსგავს შემთხვევებს? Კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ მაქვს ასე თქვა შესაძლებლობა, რომ თქვა ორივე სიტყვა. პირველ რიგში მინდა რომ გამოვეხმაურო აქამდე ნათქვამს, მე აქ საკმაოდ მენიშნა ერთი ფრაზა, ეს იყო, როდესაც ასე თქვა, თქვეს ესეთი რაღაც, რომ მეძალოდობას არ ვემხრობი, მაგრამ როგორც კი მსგავს ფრაზას ვამბობთ და მაგრამს ვამატებთ, როდესაც ძალადობის ასე თქვა ამავე დროს არ გამართებას ასე თქვა ვიხსენებთ, ხა აქ უკვე სერიოზული პრობლემა. ეს არის პრობლემა, რომელიც წლების განმავლობაში LGBT თემს რეალურად აწუხებს.
და სამწუხაროდ პრობლემაც არ მოიშვა სწორედ იმის გამო, რომ სხვადასხვა პოლიტიკურმა ჯგუფებმა, მათ შორის იქნებოდა ეს მართალი პოლიტიკური ძალა თუ სხვადასხვა ჯგუფები, ასევე თქვათ რელიგიური ლიდერები იქნება თუ ნებისმიერ ეს ადამიანები, რომლებიც იყენებდნენ რეალურად საჯაროდ სიძულვილის ენას. სწორედ ამან წლების განმავლობაში გამოიწვია ის, რომ ეხლა ჩვენ გვაქვს საკმაოდ მზარდი ტენდენცია LGBT ადამიანების მიმართ, ასე თქვათ, სიძულვით მოტივირებული დანაშაულების. გახშირებული ეს დანაშაულები. რა თქმა უნდა, ეს არის გახშირებული და ჩვენ უნდა დავინახოთ ძალიან არსებითი კავშირი იმ სიძულვილის ენას შორის, რომელიც არის ტირაჟირებული საჯაროდ და სამწუხაროდ ამას მედია ძალიან ხშირად უწყობს ხელს და ცხადია მისი როლიც აქ არის არსებითი და ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანებს შეიძლება არა პირდაპირ, თუმცა მათ მაინც მოუწოდებენ იმისკენ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ისედაც მარგინალიზებულები არიან საჯარო სივრციდან და ისინი არიან გარიყულები, კიდევ უფრო მეტად გავრიყოთ. რაც შეეხება იმ ანგარიშებს, თქვათ, რომელიც თუნდაც ახლადამცველის მიერ არის წარმოდგენილი და ეს არა მარტო ახლადამცველი, საერთაშორისო ინსტიტუციების ანგარიშებში ჩვენ ნახავთ, რომ რეალურად საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მოწყვეტ ჯგუფს წარმოადგენს LGBT თემი. და ჩვენ ნახავთ, რომ უამრავი საქმე, რომელიც არის შესული შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურაში, ასევე გენერალურ ინსპექციაში, არც ერთი არ არის გამოძებული. ანუ რეაქციას არ აძლევს არც ერთი სამართალდამცავი სტრუქტურა იმის მიუხედავად, რომ კანონი ავალდებულებს ამას. რამდენიმე ფაქტორი მინდა რომ გამოვყო. რა თქმა უნდა, კანონი ამას ავალდებულებს. ჩვენ გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსში კონკრეტული ნორმები და ეხლა უბრალოდ აღარ ვისაუბრებ სამართლებრივ ასე თქვა ასპექტებზე, მაგრამ წლების განმავლობაში მათ შორის 2013 წლის 7 მაისს მომხდარი უამრავი და შეგიძლიათ ახლადამცველის ანგარიში ნახოთ, რომ დაახლოებით 32-მდე შემთხვევა, რომელიც 7 მაისამდე და მის შემდგომ განხორციელდა, არც ერთზე არ არის დამდგარი სამართლებრივი შედეგი. სამართლებრივი შედეგი არ დამდგარა უშუალოდ 7 მაისს, დღემდე არის სააპელაციო სასამართლოში და ის ადამიანები, რომლებიც მათ შორის ერთ-ერთი იყო რელიგიური პირი, დღემდე ასე თქვათ ეს ადამიანები პირველ ინსტანციის სასამართლოს მიერ იქნენ გამართლებული. ლიკა, მოდით მე დაგიბრუნდები თქვენ, მინდა ეხა ალექსანდრე ფალავანდიშვილთან გადავიდე, შემდეგ ქუთაისიდან ყავს ასევე სტუმრები და მათთან მინდა დავსვა კითხვა და უკვე შემოგვიერთებიან ჩვენი მაგიდი სტუმრები. პირველ რიგში ალექსანდრე, თქვენ რას იტყვით? ანუ აი ეხლა კონკრეტულად იემსის წარმოადგენს ლიკა ჯალაღანია, ის არის ის საუბრობდა კონკრეტულ ფაქტებზე, რომ რეაქცია არ მოყვება იმ სტრუქტურების მხრიდან, ვინც არის ვალდებული, რომ როდესაც ამ ადამიანებს უწყობენ თავდასხმას, ცემენ, ემუქრებიან. სხვა შორის ჩვენი ერთი რესპონდენტი გვეუბნებოდა, რომ ღამე კამერით რომ გაყვე თქვენ თავადვე ნახავთ რა დღეში არიან ეს ადამიანებიო. როგორ ფიქრობთ, რის გამო ხდება ის, რომ რეაგირება არის ნული? პირველ რიგში მინდა განვაცხადო, რომ ჩვენთვის ძალადობა მიუღებელია ყველანაირად და თუ სადმე ძალადობა არის, ძირითადად უდააკვირდებით, ხდება მაშინ, როცა იწყება უმძიმესი ცოდვის პროპაგანდა. თორემ თვითონ პიროვნება, რომელიც ამ უმძიმეს ცოდვაშია, ჩვენთვის იწვევს სიბრალურს და მის მიმართ ვართ ლმობიერები და პირიქით ახმარებს. მაგრამ როცა იწყება პროპაგანდა, ამ დროს ამ ადამიანებში ჭარბობს ემოცია და ხანდახან შეება ძალადობის ფაქტებიც მოხდეს და ძალადობა, ცემა, დასახიჩება არავის არ შეიძლება, არც ნორმალური ადამიანის, არც უმძიმეს ცოდვაში მყოფის, გინდ ტრანსგენდერი იყოს, გინდ რავი როგორც LGBT და სულ ერთია. მიუღებელია ძალადობა, მაგრამ აქ ადამიანების პროტესტი ხშირად ხდება, როცა პროპაგანდა ხდება, როცა უნდათ რომ ამ ცოდვის აფიშირება მოახდინონ, ჩაატარონ სხვადასხვა აქციები, პერფორმანსები. უფლება ჩაატარონ პერფორმანსები, აქციები, საკუთარი იდენტობა და აფიქსირონ. ადამიანს შეიძლება აქვს უფლება, რომ თავისთავად დაიღუპოს, გაიუბედუროს, მაგრამ ნამდვილად არ აქვს იმის უფლება, რომ საზოგადოება ჩააგდოს სამძიმე ცოდვაში და სიკვდილს ბოროტებას გაუწიოს პროპაგანდა. ეგრეთ ჩვენ მშობლები ვართ, დები ყავს, ძმები ყავს და გსურს მათი დაცვა მავნე ბილწი ზეგავლენისგან. თორე პიროვნულა ჩვენ ცოდვილი ადამიანების მიმართ მხოლოდ დახმარება გვინდა მათი, მეტი არა. ამიტომ უნდა ცემონ, უნდა მოკლა რაღაც. მე თავიდან ვთქვი, რომ ცემა მიუღებელია, თქო, უბრალოდ პროპაგანდა როცა ხდება, როცა ვიღაცა მოდი შენ შულთან და უწევს პროპაგანდას გარყვნილების სიბილწი, შენ სურს, რომ შენ გსურს, რომ დაიწყო, მაგალითად. არა, კონკრეტულად თქვენთან მოსვლა ვიდა და უთქვამს, რომ მოდი არა ტრადიციული ორიენტაციის გახდიო. არა, ჩემთან არ მოვა. არა, უმც მოვიდეს, მე გახდებით. გაგცეთ პასუხი თუ თქვენ ისაუბრეთ. კი, პასუხი. გაგცეთ. როდესაც სკოლის წინ მაგალითად პირველ 17 მაისს როცა სადეს ჩატარება, გამოვიდნენ, მაშინ უცხოელები ჩამოიყვანეს, გამოვიდნენ სკოლის წინ, ბოლოზარის დღე იყო. მოგცემ სიტყვა. ბოლოზარის დღე იყო და გამოვიდნენ პლაკატები. ნინო, მოდი ვაცადოთ მე თქვენ. გაფერადდი პლაკატები, გაფერადდი. ეს თემა გვაქვს განხილვა. გაფერადდი, მე მიყვარს
ჩემი gay მეგობარი, მეგობრი სიყვარული კარგი, მაგრამ gay-ის როცა მე შეკ ამ ცოდვის პროპაგანდა რებას სტატუსი. სიყვარული ჩვენს გვიყვართ ცოდვილი ადამიანები და მათთვის უნდა სიკეთე და გამოსწორება. კარგით, მიეცით მიკროფონი გადაადგეთ ვისმენ ფალავანდიშვილია და რა სიტყვის ახლა ხოს. კი ბატონო, თამნა რაღაცას ამბობდი და ერთი წუთი თუ შეიძლება რაღაცას. კი ბატონო. მოუსმინო თუ შეიძლება. Ce შევეცადეთ რომ ყველა აზრი იყოს ამ აუდიტორიაში წარმოდგენილი, გისმენთ? Tornike Tutberidze, ახალგაზრდული მოძრაობას ნეობა. Პირველ რიგში დავითანხმები მე ალექსანდრეს ალავანდიშვილს, ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი და დავამატებ. Თუ მიდგება საკითხი, ვინ ძალადობს დღეს? დღეს რა თქმა უნდა პირველი მოძალადეები არიან ზუსტად აი ეს ხალხი, ეგრეთ წოდებული LGBT-ის წარმომადგენლები, სხვადასხვა მათი მხარდამჭერები იქნებიან ესენი ჟურნალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, აი ეს პიროვნებები ალბათ რომლებიც მაგიდის ხელმარჯვნის ხედან ისენი ძალადობენ ქართული ტრადიციების წინააღმდეგ, რომელიც შესისხლხორცებული არის და გაიგივებული არის სარწმუნოებასთან. ესენი ძალადობენ იმ ბავშვების გონებაზე, რომლებსაც აი ჩამოვილიან მაგალითად 8 მარტსაც გააკეთეს რაღაც აქცია, ჩამოიარეს ერთი წამი. დამაცადეთ. ის და აგრესიის გარშემო ცოტა მოკლე ჩამოვარდეთ. კიბატონო, მაგრამ იქნება მიუთითოთ ადამიანს რომ დამაცადოთ საუბარი და შემდეგ ერთი წუთი. კიბატონო, მაგრამ დამაცადოთ საუბარი, შემდეგ აუცილებლად პასუხი გაუცემს არ დავტოვებ. Როგორ ფიქრობთ, არ არის ძალადობა იმ ვიღაც არასრულწოვანი ბავშვის გონებაზე, როცა ნახულობს აი იმ რაღაც გარყვნილ ლოზუნგებს, რითი ჩაიარე ეს? Არ არის ეს ძალადობა იმ ადამიანზე? რა შეეხება ეხლა გისმენთ? აბა რა გნებოთ, კითხეთ. ანუ მაინტერესებს ძალადობა ჩვენ, აი ჟურნალისტები რითი ძალადობენ? ეს შეიძლება. შეიძლება ჟურნალისტები ნახოს, ანუ მკვლელობა შეიძლება. ძალიან ცუდია, რა შუაშია უგმობ მაგას. ის ის მკვლელი გაიზრდება. ერთი წუთით მაგას უგმობში, მიდრეკილება არის მკვლელობისკენ. მე რო ვიყურე როდესაც ვიყავი მე პატარა რომ მეყურებინა იმ ფილმებისთვის სადაც იყო მკვლელობა, მე გავხდებოდი მკვლელი. ერთი წამი, აი ძალიან ტრადიციული ორიენტაციის ადამიანებისთვის გავხდებოდი რესპონსელი. ერთი წამი, ძალიან რაღაც სისულელი სიძახით. სისულელი სიძახით, იმიტომ რომ ერთი წამი ადამიანი რომელიც უყურებს სიბილწეს ის ნებსი თუ უნებლიეთ რაღაც დოზით 1%-ის მიასედით მაინც შეიძლება მიდრიკოთ. აი ამისკენ და აი ეს არის თქვენი დანაშაული და თქვენი დანაშაული ვინც აი ამ ყველაფერს ემხრობით რა. ეს არის სამართლო. საქართველოში ეს არ უნდა ხდებოდეს. მადლობა დიდი. და იმედია ჩვენ ყველა აბსოლუტურად მე ვარ მართლმადებელი ქრისტიანი და მე შემთხვევა გული ჩემს მეშვილები არ ყოს, მაგრამ მომავალში რა თქმა უნდა ვაპირებ საქართველოში ცხოვრებას. მე ვარ ამ ქვეყნის შვილი და ყველანაირად ვეცდები რომ აი ეს ხალხი დაგიბრუნდები ისევ. კიდევ მოგცემთ მე სიტყვა თეა ჩეჩელაშვილის ვაძლევ შემდეგ ლიკას ისევ ნატალიას და მაგიდასთან გადავალ და ისევ დაუბრუნდებით აუდიტორიასთან. თეა გისმენთ, ჟურნალისტი თეა ჩეჩელაშვილი ქუთაისიდან ჩამოვიდნენ თეა და გიგა საგანგებოთ ამ გადაცემისთვის, გისმენთ. კარგი არის ზუსტად იმ სენსიტიურ თემას ეხება ხშირად რომ აწუხებს. შორსაჭალა გაწუხებთ ეს თემა. ხო, მაწუხებს სხვადასხვანაირად, სხვადასხვა ასპექტში. ძალიან მოკლედ ვიტყვი, ადამიანი ვარ და არავითარი ადამიანი არ მეუცხოება. მე მიყვარს ჩემი gay მეგობარი, ჩემი ტრანს მეგობარი, ჩემი ლესბო მეგობარი და მიყვარს ყველა ვისაც ადამიანი ქვია. არა, სიყვარული თქვენ არიცით? არა, როგორ გეკადრება? რა თქვია ფსევდო? არა, ვაცადოთ. როგორ შეიძლება ფსევდო? მე თქვენ დამისაბუთეთ. მე ძალიან მაინტერესებს. ვაცადოთ. მე რატო ვარ უზნეო? თქვენ რო ზნეობა გაქვს ჩამოყალიბება. თვითონ შემომეჭრა. როგორ არა, როგორ ბედავს და მეუბნება რომ მე არ შემიძლია სიყვარული. რატო? ისა კარგი დაიბადა. ერთი წუთი. ა თუ შეიძლება უკაცრავად გადაცემის დასაწყისში თხოვეთ რომ ჩხუბის გარეშეთქო და მე მოწმებიან სანდრო ბრეგაძეც და გიორგიც მათაც თხოვე საგანგებოდ რომ სიმწავის მიუხედავად ხუბის გარეშე გავიაროთ ამიტომ ამ ახალგაზრდას მინდა ვთხოვო რომ ვაცადოთ განსხვავებულასაც მოусმინოთ გისმენ თეა ხო ну რაღაცა მე არ ვიცი ხა რომელს უფრო ლაფიანი ხელები აქვს და რომელს უფრო მეტი მოხდება და იმ თქვენს ზნეობაში ისიც უნდა ისწავლებინათ რომ უფროს და მithumantes ქალს უნდა მოусმინოთ დაიწყოთ აქედან მე მეორე რომ ამის უფლება მაქვს მე და არანაირ იმას არ გამოვხატავ ფსევდო დამოკიდებულებებს რომ მე მიყვარს ადამიანი რომელიც დაიბადა ასეთი და უბრალოდ შეიქმნა ასეთი არავის არ ჭირდება დღეს ამით აპელირება არავის არ ჭირდება დღეს მოდურობით შექმნა ამ ყოლაფის არავი პრივილეგია პირიქით ურტყამენ ხოცავ კლავენ შეურაცხყოფას აყენებენ უბრალოდ დაიბადა ეს ადამიანი ასეთი და რა უკნათ მოუკლათ ეს წერია თქვენს ზნეობრივ კოდექსში ეს წერია ბიბლიაში მოკალთ მე არ ვაკანონებ მე არ ვეწევი აგრესიას მე არ ვეწევი უკაცრავად პროპაგანდას მე ვეწევი იმას დაიბადა როგორ
Adamiani daibada ara tradiția. Ea hormonaluri, gananatelebit aris tkhuili, es aris tsmindats qlis tkhuili. Kargit. Modit me ert kitsas tea. Tea dagibrundebi, dagibrundebi chota khanshi likas shurs. Mamao, tushi, batono? Beori ragatsa ishleba gme erts. Kargit. Kargit, tu sheileba. Kargit. Kargit, modit likas usmen da shemdeg Nataliastan maqs erti kitkhva da gadavdivar magidastan. Kisme. Zleba, zneoba, gmerti, ase shemdek, es chota khani ikitken gadavdot gverdit da ayak daubrundet isev. Gismenlika. Matloba, storet mag aghnishnulze minda da qulatqeba gamemakhulebina, rotsa chven saubret propagandaze, romelis artsabitad me problemeba. 17 maisi iqo storet illustratsia zaladobis qolaze didi propagandis da tu es digive saeklesio, ase tvkat, ar vitsi, khedvit es ar aris tsodva, zalyan samtsukharoa ro es ese aghikmeba. Meore saketkhi, rats minda ro tvka, eti tsotsi davasruleb. Storet ekhla dges chven rom ganvikhilavt LGBT temps da adamianebze saubrobt, romlebit tsotskhlebi ari Nu ძალადობათა გამოუძიებლობით არ მოეხდინა ლეგიტიმაცია დანაშაულების რის გამოც ახლა ადამიანები დგანან და განჯიან სხვების ბედს და იხსენიებენ მათ როგორც ცოდვილებად დღეს ეს საუბარი ჩვენ არ გვექნებოდა ამიტომ სახელმწიფო არის პირველი დამნაშავე იმის რომ ჩვენ დღეს სახელმწიფო არის პასუხისგებელი და სამწუხაროა რომ საზოგადოების დაკვეთა არ არის ძალადობის გამოძიება შეუძლებელია საზოგადოება ითხოვდეს შერჩევით სამართლიანობას შერჩევითი სამართლიანობა ეს არის პირდაპირ დარტყმა სოციალური კეთილდღეობის მქონე სახელმწიფოზე და აღნიშნული პრინციპი საქართველოს აქვს თავისი კონსტიტუციით დაცული. Თუ ჩვენ დავიწყებთ მსჯელობა სწორედ ამ ჭრილით, ჩვენ პირდაპირ ვაყენებთ აი ასეთ ფუნდამენტურ ღირებულებებს ეჭ ქვეშ. Ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე დაგიბრუნდები კიდევ ადამიანის უფლებების ჩვენ. ალექსანდრე, გისმენთ შემდეგ ერთი კითხვა ის ნატალიას და გადავდივარ იქ. ისევ არის სურვილიო წარმოაჩინოს თითქოს ჩვენ კონკრეტული პიროვნებებს ლაპარაკობთ ცოდვილია კონკრეტული პიროვნებებს იმათ გვაქვს აგრესია. ესე ასე არ არის. Ჩვენ კონკრეტული პიროვნებებზე არც განვიხილავთ მათ პირად მდგომარეობას, ჩვენ ყოველთვის გვინდა გამოსწორება და ერთადერთი რაც არის ისევ ეს ჩვენი სურვილი და 17 მაისზე რაც იყო საუბარი, 17 მაისზე იყო ქართველი ერის პასუხი, შეიძლება ოდნავ გადამატებული ემოციებში, მაგრამ 17 მაისზე იყო პასუხი ქართველი ერის არა ცოდვილების მიმართ, არამედ ცოდვის პროპაგანდის მიმართ. ეს არის ძალიან დიდი განსხვავება. კარგი, მამაო, ძალიან მოკლედ, კი ბატონო. 17 მაისზე ძალიან ღმა ჩავიხედე და აი ძალიან გთხოვთ, არა ამან ლაპარაკოთ. Რამდენი ფული დაიხარჯა, საიდან იყო პროვოკაცია, ვინ მოაწყო? აღარ გვინდა ხა იმ 17 მაისზე უკაცავად გევანდელობაზე უნდა გადმო. Რამდენი რამე ვიცი? არა ამან ლაპარაკოთ. კარგით, ყველამ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით და ისიც კარგად ვიცით, რა ხდება არა მარტო ქუჩებში, არამედ სხვა ბევრი ისეთ ადგილას, სადაც ნიღბებს აფარებული ადამიანები, რომლებსაც ცოლები და შვილები ამ დროს არიან არატრადიციული ორიენტაციის ადამიანები. Da, mă interesează. Gamos, tragedia e cea care este. Tragedia este că țchvenia ta madamene psakutari orientații, gamșhavneba, soret țchvenairi adamiani și gamo. Eșenia, da, mă ise Natalia susau, kitvas da gadavdivar magidastan auditorias ise daubrundebi. A me mă interesează kidev erti kutxi tkveni mdgomareoba, dasakmeba. A aris es problematuri tkventvis? Era tkma unda. Ai rashi gamoixateba es problema. Daushat koniat mtsdeloba dagetsqot samsakhuri, misukhat gitsdiat da geubnebian, imitom rom tkuen tsarmoadgent umtsiresobas am nishnit. Marto me ara zalyan anu chven transgender khalebs. Bevri aris aseti shem. Ki ratkma unda aris, romelis miusolvart, dautsinivat pasakhs ar gautsiat da zogs kidet karebze tsikhli maurtqavt da gamogtsulvat.
კონკრეტულად შეგიძლიათ გითხრათ, აი რაიმე ფაქტი, რომ მიხვედით სამსახურში, სამსახურის დასაწყებად ქონდათ მცდელობა და გითხეს, რომ არა, თქვენ ხართ მიუღებელი. Კი ბატონო, ეს იყო ერთი, ანუ შარშანი იყო ქობულეთში, ზუსტად მახსოვს კარგად, არ დამავიწყდება. რომელიც მივედით ორნივე ყავით, მე და ჩემი მეგობარი, ის ტრანსგენდერი ქალი არის და ზუსტად ესეთი რამე გვითხრეს, დაგვცინეს და გვითხრეს, თქვენ საცოდავებ, აქ რას დადიხარ, წარი თავი მოიკალით და ჩვენ მისმერი აღარ გვიცდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, როგორ ვიქნებით და მინდა ერთი რამ თქვა. Ჩვენ კი დავხსდებით ისეთ ხალხს სდიეთ, ვინც კატებს ატყავებენ, მამებს კლავენ, დედებს კლავენ და ბანკაში რო დებენ. ჩვენ არა ვართ ბოროტი ხალხები, ჩვენ ადამიანები ვართ, რომლებიც ვარცხებავთ და ღმერთის შვილები ვართ. თქვენ ხო ღმერთი გწავთ, ჩვენც ღმერთი გწავს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გადავდივარ უკვე მაგიდასთან, მანამდე რეკლამას გამოვაცხადებ. ნატალია, თუ თქვენ გეკნებათ სურვილი, მე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ უხერხულად მიმაჩნია, ხა თქვენ შეგიყვანოთ აქ რაღაც პოლემიკაში, თუ თქვენ სურვილი იქნება, შეგიძლიათ დარჩეთ. დარჩებით? კარგით. არა, არ უშვებ, ეს მისი არჩევანია, მე მაშინ დავაკონკრეტებ. პროდიუსერი იყო მოლაპარაკებული მასთან, რომ თავის სათქმეს იყო და ასეთი იყო მისი სურვილი და გავიდოდა და მე უბრალოდ ეს პირობა დავიცავე. ის რჩება, დავბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ და გავხსნით დისკუსიას მაგიდასთან. რეკლამა მალე გაივლის, დაგველოდეთ.